მოგესალმებით, ხვდებით ერთმანეთს 106.9-ზე უსმენთ რადიო ფორტუნას. მე მარტა ქარუმიძე ვარ, გადაცემით 7 რჩევა ფსიქოლოგისგან და ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარი ფსიქოლოგი თეა ცომაია. გამარჯობა. გამარჯობა. დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ, რომ დამოხვედი ჩვენთან სტუმრად. თემა, რაზეც ჩვენ დღეს ვისაუბრებთ, ალბათ თითქმის ყველა ადამიანს აქვს გამოვლილი მეტნაკლებად სტრესული მდგომარეობა და ზოგადად როგორ უნდა გაუმკლავდეთ ამ მდგომარეობას. პრინციპში პირველი კითხვა მექნება თეა ასეთი, რომ აღხსნათ რა არის სტრესი და საიდან მომდინარეობს, ძირითადად რა არის მისი გამომწვევი მიზეზები. მოგესალმები კიდევ ერთხელ მარტა და დიდი მადლობა მოწვევისთვის. სტრესი არის ექსტრემალური პირობის საპასუხო რეაქცია, რომელიც არღვევს ადამიანში ემოციურ სიმშვიდეს. ნებისმიერი სიტუაცია, რომელზეც ადამიანი მწვავედ რეაგირებს, სტრესს იწვევს. ცხადია, ეს ინდივიდუალურია, ვინ რამდენად მგრძნობიარეა. სტრესი შეიძლება გამოიწვიოს ნებისმიერმა ნეგატიურმა გამოცდილებამ. იქნება ეს პირადი არასესიამოვნო რაღაც ცხოვრებისეული სიტუაციიდან გამომდინარე, თუ სამსახურეობრივი პრობლემიდან გამომდინარე. მისი გამომწვევი მიზეზები მრავალგვარია. თუმცა ისიც უნდა ვთქვათ, რომ ერთი და იგივე სტრესი სხვადასხვა ადამიანზე განსხვავებულად მოქმედებს. მაგალითად, ის თუ ვიღაც რეაგირებს მშვიდად ერთი და იგივე რაღაც ფაქტზე, მეორე ადამიანისთვის ეს შეიძლება მნიშვნელოვანი და რთული იყოს გადასატანად. აქ ყურადღება გვმართებს განსაკუთრებით, როდესაც სტრესულ მდგომარეობაში ადამიანი, მაგალითად, თავის მეგობარს შეიძლება უზიარებდეს თავის სტრესულ მდგომარეობას და მეორე ადამიანმა ის არ განსაჯოს. და გავითვალისწინოთ ის, რომ მისთვის ეს ძალიან საფრთხილო და მნიშვნელოვანია. აი, საინტერესოა, როგორ შეიძლება, რომ ამ მდგომარეობას მიხვდეს ადამიანი, რომ აი სტრესულ მდგომარეობაში არის ახლა უკვე დღეს. ამას ახასიათებს ხასიათის ცვლილება, დაღლილობა, ენერგიის დაქვეითება, გარდა იმისა, რომ შეიძლება ვიცოდეთ ფაქტი, რის გამოც მე ახლა რაღაცას განვიცდი და ვარ მეტნაკლებად გამოუვალ მდგომარეობაში. თან სდევს ესეთი ფიქრები, მაგალითად ის, რომ მე არაფერი არ შემიძლია, მე ვერაფერს ვერ გავაკეთებ. განცდა გვეუფლება ისეთი თითქოს როლს ვკარგავთ ცხოვრებაში. თუმცა ამ დროს უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ეს სტრესული ნორმალური მდგომარეობა განპირობებული ჩვენთვის ამა თუ იმ ფაქტიდან და გამოსავალი ყველა მდგომარეობაში არსებობს. მაინტერესებს ესეთი საკითხი, თეა, როდესაც ადამიანი არის სტრესულ მდგომარეობაში, როგორი უნდა იყოს მისი გარემოცვის დამოკიდებულება? ამ შემთხვევაში უგულისხმობ ოჯახის წევრებს, მეგობრებს, ხშირად ჩვენ გვეპარება საყვარელი ადამიანების სტრესული მდგომარეობა, ან ვერ ვამჩნევთ იმდენით რუტინულია ეს ცხოვრება და ბევრი საქმეები გვაქვს. დამოკიდებულება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? სტრესის დროს თანადგომა, რომელიც საჭიროა, როგორ უნდა გამოხატოთ? თანადგომა ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა არის სტრესული მდგომარეობა, როდესაც ადამიანი თვითონ არავის იკარებს, როდესაც საერთოდ არ შეუძლია ადამიანებთან კომუნიკაცია. ამ დროს თუ თავსიკი ძალა არ არის, სასურველია მანვე მიმართოს ფსიქოთერაპევტს და თუ ანუ არ ჩაიკეტოს, არ გარიყოს თვითონ და არ უგულვებელყოს სხვა ადამიანების და უშუალოდ მხარდაჭერის გამოხატვა, რადგან რჩევის მიცემა ამ დროს ცოტა რთულია, იმიტომ რომ იმდენად გაღიზიანებულია სტრესულ მდგომარეობაში ადამიანი, რომ დიდი ალბათობა რჩევას არ იღებდეს, ეგონოს, რომ მას ახლა ეს არ სჭირდება. თეა, შინაგანი მდგომარეობა ვახსენეთ ჩვენ და ზოგადად მიდგომები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერ სიტუაციაში, განსაკუთრებით როდესაც სტრესულ სიტუაციასთან გვაქვს შეხება. ჩვენ შეგვიძლია სტრესი განვიხილოთ და მიმოვიხილოთ ნაწილობრივ როგორც ნეგატიური მოვლენა ჩვენს ცხოვრებაში, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია რაღაცებს შევხედოთ ისე, რომ ეს იყოს ერთგვარი გაკვეთილი და პირიქით ნახოთ რაღაც პოზიტიური ამ ყველაფერში, ხო? რაღაც გამოცდილება, რომელიც მივიღეთ რაღაც კონკრეტული სიტუაციიდან. ცოტა რთულია, რა თქმა უნდა, აღქმის თვალსაზრისით, როდესაც სტრესულ მდგომარეობაში ხარ ეს ყველაფერი, მაგრამ როგორ შეიძლება ადამიანი მიუდგეს ამ ყველაფერს როგორც გამოცდილებას და გაკვეთილს და ეს არ იყოს შემდგომ უკვე ცხოვრებაში ყოველდღიურად რაღაც ფონი, რომელიც მისდევს ადამიანს, ნეგატიური ფონი?
Ну, загадать стресси, да, стрессуем договариваться, какой же хейрс негативурат, это видит, что мам, дрос адамианс, адаментаус цуда открытнобс, аракс аравистави, аракс арашеузли аравистан лапараке, аракс коммуникации сурвели, аракс шейзлеба сахлидан гасли сурвели, зоксес, когда зоги камухатавс амастаушот алкоголизм мирепит, зоги камухатавс кидес ходес вакцеребит, эсундавитодет ромерт квари кадетани сангадарт форма им конкретно в моменте им адамианис. Маграм, туки и сам дгомареобас, арикламс, рогурц, эртет, сашвалебад, миси, ресурсебис, каргат, камогенебиса, эсэ чезлеба цота из уцнаурад шрэрдес, маграм, амаши гвэхмареба гацнобиереба реалурад. Ту, сакмарисия ме гавацнобиеро, рахтеба стрессис дрос чемши. Ану, Исром рамхела энергия мидис да ихарджеба чеми стрессум дгомареобаши. Сакмарисия из гавацнобиеро, ром შემიძლია ეს ჩემს რესურსად ვაქციო, უკეთ გავეცნო საკუთარ რესურსებს და გამოვიყენო როგორც ერთგვარი შესაძლებლობა თუნდაც იმ მიზნის განხორციელებისთვის, რომლისთვისაც აქამდე დრო არ მქონდა. Რადგან სტრესული მდგომარეობა არის ესეთი მოდუნებული მდგომარეობა, ну, ზომიერ სტრესს გულის მოწყადია, როდესაც არაფრის თავი არ გვაქვს, ყველაფერი გვეზარება, არავისთან ლაპარაკი არ გვინდა, არაფერი არ გვაინტერესებს, ჭამაც კი გვეზარება, ძილის რეჟიმიც გასაკონტროლებია. Лиребелия, амтрос, сосрули, амибакцию, тура, треба, целис режим, сац. Да, туки, кавацно бире, пром, эс энергия, мешаем, зле, чем с ресурсом, в акцию, мегахте, би, беврат, актиури, тунда, цескте, бодес, кавацно бире, влад, эсет, цалиен, нишнелование. Им, добром, им узлур момент, ши, чем ты стали артулия, рагатис, как это байртия, теория улад рагатвицоде, меория рамденят, чем цеус ими сидзала, им конкрету момент, ши, да мацлев, чем и эмоция ими сашвале, басрам мес канва хорциело. Ану, когда вид, ану, рагат сактиво баши. Тумца цалиян, сам конет нишналования, эс, радган, эс, квацлев, сашвале, бас каму видет, мткомаре обиден. Тумдац ме ик рагат с гауцнобиере блату, а кетебле, да чаверто рагат сактиво баши. Арсебобс техник, эби ромель стресс дянгам слоши кохмаре, ба, рад че гуцлиарам, чуан смсменал с гаузиарат. Техники, эсэц индивидуалурия, нишналования, цилис режими, физикури активоба. Минимум руасаат, хвалба, чведи дан руасаат там, демайц. Минимум чведи руасаат, ираткмонда. Нишналования, асэвэ... Сундквити варчишебис гамогенеба, ғрмат ча сундква, амо сундква, хайрзе гавла, рацарунда тавс цала дават ано да мейс гавак, это ме ауцилеблот вигзноб шоебас сундквити варчишебис цалиян нишналования. Радзан кидевертхо гави меореб да питхуиром, ртулим дгомареоба, стрессулим дгомареоба, веравис вер, мивцем трагац конкрет умититебас, ром айшен и моменчи есунда гаак это. Радган арвицит миси эмоциурим дгомареоба рамденад мцаприя амдрос. Ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ფიზიკურ აქტივობაში ჩართულობა და ჰობი. Ვისაც რისკენ აქვს მიდრეკილება, ვისაც რა აძლევს შვებას, მაგალითად იქნება ეს წერა, ხატვა, ცურვა, თუნდაც უბრალოდ სახლის დალაგების პროცესში ჩართვა. ესეც კი რაღაცნაირად ხდის აქტიურს და გაძლევს იმ შენი რესურსით სწორად გამოყენების საშუალებას. ამ დროს ხდება შენი ენერგიის სწორად გადანაწილება და როდესაც ენერგეტიკა სწორად გადაანაწილებს, შენ დაუნებულად ცოცხლდები, ხიზლდები უცბად და აუცილებლად ხედავ კარგ შედეგს. Თავი არის მაინც ის, რომ ალბათ ვაღიაროთ რაღაც კონკრეტული მოვლენა ჩვენს ცხოვრებაში, რაც იწვევს სტრესს, იმიტომ რომ ადამიანები თე ალბათ ამეთანხმები ხშირად გაურბიან თვალებში ჩახეტონ რეალობას და ურჩევნიათ რაღაც თავის გამოგონილ სამყაროში იცხოვრონ, რეალურად წერტ აქედან იწყება რაღაც პატარ-პატარა სტრესული სიტუაციები, ამიტომ თუ არსებობს პრობლემა, თამამად აღიარეთ ეს პრობლემა და შემდეგ უკვე ალბათ გამოჩნდება გზები, რომლებიც დაგეხმარებათ ესე თუ ის რთული სიტუაცია თუ მოვლენა თუ სტრესული სიტუაცია, მოდი ასე ვთქვათ, დაივიწყოთ და გათავისუფლდეთ, ასე ვთქვათ. კი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მნიშვნელოვანია, რაც ახლა შენ აღნიშნე, მარტო გაჟღერება ვისწავლოთ.
არ ჩავიკეტოთ საკუთარ თავში, არ განვმარტოვდეთ ამ დროს და არ გადავიტანოთ არასწორად ჩვენი ენერგია, რადგან ეს მხოლოდ ძალას თუ გამოგვაცლის. Ძედი მადლობა. ანიშნულია გაჟღერება. Მე პრინციპში განმეორდები და ვიტყვი, რომ ალბათ ყველა ადამიანს მეტნაკლები დოზებით აქვს გამოცდილი სტრესული სიტუაციები და ალბათ თითოეული თქვენგანი ახლა ჩახედავს ამ სტრესულ სიტუაციას თვალებში, ასე ვთქვათ, და პირველ რიგში აღიარებს იმას, რომ ეს თქვენ ცხოვრებაში ხდება. შემდეგ კი მოგვარებადია ეს ყველაფერი, არსებობს გამოსავალი ყოველთვის, ეს უნდა გვახსოვდეს და რაც თემა აღნიშნა, არასდროს არ უნდა ჩაიკეტოთ საკუთარ თავში. ყოველთვის არსებობს მეორე პირი, რომელიც მოგისმენთ. ზომიერი სტრესი გვაძლევს აღდგენის შანსს, გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენში გავაღვიძოთ ახალი რესურსი და ასევე გავეცნოთ ჩვენს ახალ შესაძლებლობებს. შვება, ბოდიში, შველა იწება ჩემი პრობლემის მიღებით და აღიარებით. Тиацома ясусмандит 169-ზე ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ რო დამოხვედი ჩვენთან სტუმრად. წარმატებები მიგაგიშეროთ. ჩვენ კი ერთმანეთს შეხვდებით მომდევნო გადაცემაში ახალი თემით და ახალი სტუმრით. Დროებით.